Gestern haben wir ein bisschen gelassen, 30 Minuten, aber sogar das Mogazodot, sein Interesse und die Argi-Informatia kombinierbar, sagt man, dass man sich ein bisschen konkret ist. Aber es ist nicht schön, dass man sich ein bisschen Video davde, dass man sich ein bisschen konkret აი პრობლემა არის მაგალითად ჩემთვის რა ვერსად ვერ გავალ საიდან მოვიტანო საიდან დავხატო ის საჭმელი თანამავდროულად როგორ არის იცი სამგორში სადაც მე პირადად ვყიდულობ ხოლმე საჭმელს ბატონი გელა არის ძალიან კარგი ადამიანი დაუკეტე დაკეტილი არის ანუ ვერ იმას იზავ თან იმას ხო თანამშრომლები უნდა მიიყვანოს რომ რაღაცა გააკეთოს და დაფქვან დაამზადონ და ანუ ამას უნდა ბევრი აი ესე ვთქვათ საბუთები და თან ხო იცი როგორც საქართველოში მოგეხსენება ნაცნობობა აჭრის დღეს რა რომ აი თუ ნაცნობი არ გყავს ან რაღაცა სხვანაირად არ ხდება სიტუაცია აი ხლა რაც შეეხება იმ თემას რომ აი ბოლო ვიდეოსთან დაკავშირებით ხო საფიქრალი გამიჩნდა რომ აი საიდან მომეტანა საჭმელი ღორი საჭმელი აი საიდან მოვიტანო უფრო მიჭირს დედა ღორი საჭმელი იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა მისცე ცოტა მოზდილს რაღაცა გაუკეთო აი დედა ღორს გოჩს ვერ მისცე მისე აი რაღაცას რომ ის აუცილებლად უშლის კუჩს და თქვენ თვითონაც ხედავდით რომ ანუ შეუძლებელია სხვანაირად ვერ იზავ და ამ შემთხვევაში მე მაგალითად ამ ვიდეოზე მომივიდა შეტყობინება 1 საათის წინ, სადაც ჩავამაგრე და Nutrimax-ის კომპანიამ დაგვიწერა და გამოთქვა სურვილი თვითონაც ვესაუბრე და ურეკე, ვესაუბრე ამ ადამიანებს და დავაზუსტე ნამდვილად სიმართლე იყო თუ არა და სადაც თვითონ ეს კომპანია ამ კომენტარს ეს კომენტარი თვითონ დაწერა Nutrimax-ის წარმომადგენლებმა ამ წინა ვიდეოზე და ამ კომენტარს დავაკოპირებ და ჩავდებ ამ ახალ ვიდეოში სადაც ეს კომპანია მზად არის ნებისმიერი ადამიანისთვის ადგილზე ნებისმიერ ტერიტორიაზე სადაც შესაძლებელია რა თქმა უნდა აქ მოცემული არის ჩემს კომენტარში, აქ კომენტარში მოცემული იქნება კონკრეტულად რაც დაგვიწერა ამ კომპანიამ, მე მაგალითად დიდ მადლობას მოუხდი რომ სიტყვაზე კომპანია უყურა ეს ვიდეო და ზოგადად მადლობა ყველა იმ ადამიანებს, ვინც უყურებს და ერთმანეთის ტკივილი თუ ერთმანეთის ცუდი თუ კარგი ასე დავაბალანსებ და თუ რამე არის რომ აი სიტყვაზე რაღაცა გასაჭირია თუ რაღაცა დახმარება თუ ამ შემთხვევაში ახლა ჩემთვის ძალიან დიდი დახმარება იქნება მაგალითად აი ეს კომპანიას რომ დაურეგავ სიტყვაზე 1 ან 2 მეშოკი რომ დედაღორი საჭმელი მიჭირთ და მე ძალიან რომ მოვიტანო ჩემთვის მარ კარგია და ამ შემთხვევაში როგორ არის იცი მივესალმები მაგალითად ამ კომპანიის ასეთ გადაწყვეტილებას და მივესალმები იმას რომ ჩემს ვიდეოს როდესაც თვალყურს ადევნებს ეს ჩემთვისაც ძალიან კარგია შეიძლება რაღაცეებზე ზოგადად კრიტიკასაც გამოვხატავ ნებისმიერი კომპანიის მიმართ მაგრამ ეს არნიშნავს კრიტიკა რომ მე რომელიმე კომპანიას არ მომწონს ან რომელიმე კომპანია ჩემთვის მიუღებელი არა ჩემთვის ნებისმიერი და კომპანია დიდი პატარა ნებისმიერი არის მისაღები დღეს ბაზარზე არის დეფიციტი დღეს არის ისეთი დრო რომ პრობლემა არის საკვები პრობლემა არის დეფიციტი მიტანა არის პრობლემა კონკრეტები და მე ვცხოვრობ თბილისში თბილისის ზემოთ მაგალითად რაღაც დაშვებაც იყო ინფორმაციულად როგორ არის იცი და წავიკითხე რომ ფერმერებისთვის უშვებს რეგიონებში რომ დილის 6 საათიდან 8 საათამდე მაპაცუბუქი ავტომანქანით და მე მგონი საღამოს 6-დან 7-ამდე ხომ ესი არის მაგრამ ესა რეგიონებში ახლა ჩემთან თბილისია მე რანაირად სად როგორ მოვახერხებ გადაადგილებას ან სიტყვაზე რომ გააღოს ვერც მოვაც ფიზიკურად ვერ მოვაცრებ დილაზე 6-დან 8-მდე არაფერი არ არის ღია არ იქნება რომ მივიდე
და რა შეეხება საღამოს 6-დან 7-მდე კიდევ მაშინ უნდა იქ იქნება იმ ხელ არიგი რომ სიტყვაზე მე რომ მივიდე მაინც არ შემხვდება. ვებით, მაგრამ ამ შემთხვევაში მე მაგალითად მივესალმები ამ კომპანიის ამ კარგ ნაბიჯს და მოგაჭვით ინფორმაციას ზოგადად რომ აი ნებისმიერ სოფელში, რაიონში, ნებისმიერ ადგილზე, სადაც შეიძლება და ეს ადამიანი ამბობდა, ამბობს კომპანია რომ აი ახლა მე დაურეკე, მაგალითად ეს არის, მე ვცხოვრობ ქვემო ქართლი, თბილისი, ქვემო ქართლი, მცხეთა. ამას მივეკუთვნები მე. ანუ დავრეკე ამ ნომრებზე, პირველ ნომერზე და ვუთხარი რომ აი ახლა მე ვარ მოსე და მიცნეს, იმიტომ რომ თითქმის არ არის ადამიანი რომელიც არ იცნობდეს და არ ქონდეს ნანახი მოსეს ვიდეო. და ვუთხარი რომ მე მაინტერესებს რომ აი ახლა შეგიკვეთოთ ორი მეშოკი სიტყვაზე დედაღორის, ხომ? ახლა მეტის ფული არ მაქვს. ახლა 10 ტონის ფული რომ მქონდეს მაშინ კარგია, ხო? არის გაჭირვებული ფერმერები, რომლებსაც არ აქვს დიდი შემოსავალი და რაღაც აი ხო ხდები ყოველთვიურად რაღაცეებს თან უნდათ რომ გააძლიერონ, გააფართოვონ და სტიმული იქნება ერთგვარი თუ ნებისმიერი კომპანია ანალოგიურად მიბაძავდა მაგალითად Nutrimax, მე ვიცი რომ როსტერი აწარმოებს ადგილზე მიტანას მხოლოდ როგორ არის იცი მე ვერ შევაწუხე 1 და 2 მეშოკისთვის, მაგალითად როსტერი ვერ შევაწუხე და ვერ მკადრე, იმიტომ რომ უნდა მე შეწუხდეს ის ადამიანი და უნდა შევაწუხო რომ აი ახლა ხათრს ვერ გამიწევს და უნდა მოვატანინო ეს ჩემთვისაც უხერხულია, მე მაგალითად არ მივეკუთვნები იმ კატეგორიას რომ არიქა და მომიტანე და არა, მე რომ სიტყვაზე მაგალითად მინდოდეს აი ერთი 600-700 კილო ან 1 ტონა, მაშინ შევაწუხებდი რომ როსტერი ჩემთვის მისაღებია და ამავდროულად მე რაღაც პირობებში არის ხოლმე ახლა ამ ბოლო დროს როდესაც რაღაც ტესტებს ვაკეთებ და მოგახსენებ ხოლმე რომ ანუ კონკრეტულად Nutrimax-ის მაგალითად პრესტარტის საქართველოსში ყველგან პრობლემაა. ანუ გოჭების პრესტარტი არის პრობლემა და რა შეეხება ამ კომპანიის პრესტარტი Nutrimax-ის PGV-ნი ამ შემთხვევაში უფრო იდეალური არის ჩემთვის. ფასიც ცოტა გაიზარდა, ნუ გაიზარდა საკვების და ფასიც გაიზარდა და სამომავლოდ მე რა ან სიტყვაზე რაღაცას დავხნავთ, დავთესავთ, წელს არ ვიცი როგორ იქნება, რა იქნება, მაგრამ ნუ თქვენ ვისაც გაქვთ ნაკვეთები დათესავთ თუ ამის საშუალება არის და უფრო სიტყვაზე ყველა საკუთარი პროდუქტი და საკუთარი მარცვალი ექნება. მაგრამ დღეს რაც მინდა რომ თუ რომელიმე კომპანია ანალოგიურად მიბაძავს და მე მზად ვარ რომ ამ ვიდეოში დაწეროს ნებისმიერმა კომპანიამ რომ ისინიც ახორციელებენ და თავისი ნომრები მიუწეროს. ახლა ამ ადამიანს მე არ დამირეკია Nutrimax-ისთვის თვითონ დაწერა და მე გამეხარდა რომ ნებისმიერ ადგილზე მას შეუძლია მიიტანოს აი 1 და 2 მეშოკიც რომ იყოს მიუტანს ადგილზე, ხომ? ახლა ანალოგიურ თუ სიტყვაზე ანალოგიურად თუ ინვეტიც გააკეთებს ესეთ რაღაცას რომ ამ კრიზისულ მომენტში აქამდე უნდა გაევრცელებინათ ეს ინფორმაცია და სიტყვაზე კარგი არ არის დაგვიანებული, მაგრამ თუ კიდევ რომელიმე კომპანია მაგალითად მიბაძავს და დამიწერს კომენტარში რომ აი მოსე ჩვენც მზად ვარ და დაწეროს თავისი ნომრები მზად ვარ. ისინიც ჩავსვათ ვიდეოში და ჩემი ვიდეო იმისთვის არის განკუთვნილი რომ ნებისმიერმა ადამიანმა მიიღოს ინფორმაცია დროულად, მიიღოს ინფორმაცია სწორად და არ იყოს ეს ინფორმაცია მხოლოდ როგორ არის იცი მარტო ცალსახად გათვლილი. ამ შემთხვევაში მე ეს ინფორმაცია გადავამოწმე და ამიტომ ვდებ გასაჯაროებას და დაგიტოვებ ამ კომენტარს რომელიც მე მაგალითად შევაქევდი ამ შემთხვევაში. მადლობას მოუხდი ამ კონკრეტულ შემთხვევაში Nutrimax, მადლობას მოუხდი რომ ასეთ დროს ჩემთვის მაგალითად უკვე მისასალმებელია რომ მე ვერ გავდივარ გარეთ და მე იმ კატეგორიას არ განმეკუთვნები, როდესაც ამბობს ქვეყანა სახში დარჩი
სახლში კეკეთილს ვინებებ, რჩები სახლში, არ ვიწებს ველოსიპედით თუ სკუტერით თუ ფეხით სიარულს, იმიტომ რომ სახლში ასე ჭირდება ქვეყანას რომ დავრჩე სახლში და ვარ სახლში. ხომ დავიცვა ჩემი კონსტიტუცია, დავიცვა ის კანონი, დავიცვა ის უფლებები, რომ გვერდითი ადამიანი სხვა არ დავაინფიცირო, იქნება გადამტალი ვარ ამ ვირუსის და მე არ ვიცი, იქნება და სხვა არი გადამტალი და გადამედო, ხო? ამიტომ ჯობია დისტანცია, რაც ახლა ამ წუთას, რასაც მედიკოსები გვეუბნებიან, ეს გავაკეთოთ. და დავრჩეთ სახლში, დავიცვათ და მე მაგალითად ეს პრობლემაც მოგვარდა, მადლობას მოუხდი ნუტრიმაქს და იმას ვიზებ შეუკეთავ აუცილებლად იმ სიტყვაზე პატარებისთვის კურდღლებისთვის გრანული მინდა და გრანულ შეუკეთავ პატარებისთვის არ მაქვს, იმიტომ რომ პატარების გრანულს მე ვყიდულობ ხოლმე და დედაღორისე შეუკეთავ, იმიტომ რომ ცოტა პრობლემატური არის დედაღორის, მე ანუ არ მაქვს ის საჭირო ინგრედიენტი, რითიც უნდა დავამზადო. მაშინ რო უნდა ვიყიდო, ის ვიყიდო, ქერი, ხორბალი, სიმინდი, ისინი, ესენი, მაშინ მარა მოვიტან 1-2 შოქს და ცოტა ხანი ამოვისუნთქებ და მე რაღაცა საშველი იქნება, რაღაცა გვეშველება, რაღაცა იქნება. ეს არის მეგობრებო, რაც მინდოდა მე მეთქვა ამასთან დაკავშირებით. მადლობას მოუხდი ამ კომპანიას, მათ გამოთქვეს სურვილი და მზად ვარ თუ რომელიმე კომპანიაც ანალოგიურ სიტუაციას გავრცელებს, ანალოგიურად თუ გადადგავს ნაბიჯს და შემოგვეხმიანება, კომენტარში დაგვიწერთ მესიჯს, რომ იცი რა მოსესვენაცვალე, იცი რა მაყურებლებო, ჩვენი კომპანიაც მზად არის მოგემსახუროთ, როგორც ამ კომპანიამ დაგვიწერა, სიამოვნებით მათზეც ვისაუბრებ და სიამოვნებით იმ კომპანიის კომენტარსაც გავაზიარებ საჯაროდ. ეს არის მეგობრებო, რაც მინდოდა მოკლედ მესაუბრა, მე ძალიან გამიხარდა რომ გარეთ აღარ მოგვიწევს გასულა, ისედაც რო გავიდე საიდან მოვიტანო რა და საიდან დავხატო საჭმელი, ხო? ჩემთან ახლოს არის თეგეტას გვერდით არის ნუტრიმაქსის მაღაზია, მაგრამ რითი ჩავიდე? ველოსიპედი მე არ მყავს და ფეხით რომ მე თეგეტადან ჩემიდან თეგეტაში ჩავალ, იქიდან ერთი მეშოკი რო წამო, მე აღარ ვივარგებ სახში რომ მოვალ, ალბათ მოვალ მეორე დღეს. მე აღარ ვივარგებ. და ღორიც უკან დამრჩება და კორონაც მერე და გაგდაჭიდებ ეცემი. არა, იმიტომ უბრალოდ ძალიან შორია, საკმაოდ შორია და ტვიტი უნდა წამოიღო, ხო? ამ შემთხვევაში მეორე არის სამგორში აქვს და მითხრეს რომ სამგორში ღია გვაქვს, მაგრამ ხომ ვერ გავფრინდები. და ჩემთვის მისაღები არის რომ ეს კომპანია სახში მოიტანს, ჩემთვის მისაღებია. ამ შემთხვევაში კონკრეტულად მე მჭირდება ბაჭიები საჭმელი, სიტყვაზე პატარა გოჭი საჭმელი, პიგივინი, იქ 5 კილოიანებს როყიდიან და მჭირდება დედაღორი საჭმელი, რაც ამ შემთხვევაში ძალიან კარგია და ჩემთვის მისაღებია. ნუ გატესტილი რაც მაქვს, ვერ და რაც არის კარგი, იმაზეც ვერ ვიტყვი რომ ცუდია. რა უბრალოდ ცოტა ფასები ცოტა ოდნავ მეტია, მაგრამ ხარისხი მართლა კარგი აქვს და ამ შემთხვევაში ფასსაც ვინჩივის მშიერი ყავს ცხოველები და მე მადლობელი ვარ კომპანიამ რომ გამოიჩინა ესეთი გულისხმიერება და დაგვიწერა კომენტარებში, დიდი მადლობელი ვარ და დანარჩენი ნებისმიერ კომენტარებს თუ იქნება ნებისმიერი კომპანიისგან დიდი სიამოვნებით მივიღებთ მათგანაც ინფორმაციას. კარგით მეგობრებო, ეს არის რაც მინდოდა მეთქვა. დიდი მადლობა რომ ხართ ჩემთან და თუ რაიმე ახალს საინტერესოს კარგს დაიგებს მოსე, იცოდეთ რომ ის ინფორმაციაც, ის საქმეც, ის ტესტიც არის თქვენი ინფორმაციის გვერდზეც. დიდი მადლობა რომ ხართ, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. კარგით, კარგად ჯანდებოდეთ.